კიდევ სალამი. ყოველთვი უნდა შემოვიდე მეთქი და შემოვედი. ესე იგი, რომელი საათია? 15 უკლია 8-ს და ამ წამს გამოვიღე აი ეს. ა, ცხელია. 1 2 3 4 5 მე 6 პირველი პური როგორც წესი ბოლო მეიჭმევა ხოლმე. რატომღაც ვერ მოერივნენ. ეს მაკარონი. ესეც. აჯობ სანდალი. და ეცეხა დავჭდებ ცოტა ხანი. თმები მაქვს. ნერვები ვით. ხვალ საჭმელს აღარ გავაკეთებ. სულ მშივრები რო იყვნენ საჭმელს ხელს აღარ დავადე. ეყოფათ. ხელი პურპური ხვაპურს წავს მოკარგს. კარგად გულიანად დავიღალე. მაღლა ვერაველი. ლაშამ დაანებე თავი მაინცო. ხვალე ის ქენიო. აღარ და არაფერიო, მაღლა დალაგება გადაიდო. აზრიც აღარ აქვს, ძალიან დაღამდა და სანამ მე დავალაგებ, გათენდება. და ხვალე ისე დასალაგებელი გახდე. ნინოს მეცადინება ვერ მოასწარი და დიდათა წაიქ რაღაცა მაგდია. გამხმარი ცომი თვალში მთლიანი გუნდა ვიდე. ხო და აი ხარო როახან ხამე ბაშკარა თუ ისე გუნდა დევში აი. ხვალ სკოლაში არ მიდიან ბავშვები არც ერთი. რამდენიმე ხნის წინ საათ 1 საათი წინ ლაშას მისცა სიცხე. აქ 38 და რაღაცა, თუმცა არც გაციებულია. არც გრიპის სიმპტომები არაფერი, ერთადერთი დაეწყო ხოლა დილიდან და სიცხე მისცა ეხლა. თუმცა ტესტი ჩააბარა შაბათს, როგორც ყველა მასწავლებელი შაბათს დაიტესტა და გუშინ მოვიდა უარყოფითი, მაგრამ დღეს საშკარად აქ სიცხე, სხვა სიმპტომები არაფერი. გუშინ შეცივდა კიდეც, მაგრამ ანუ ანის ჯობია რომ ბავშვები არ გაუშვა სკოლაში, იქნებდა არი რამე ვირუსი, სხვებსაც არ გადავდოთ. სხვა მხრივ არა, კარგად არის, მარტო სიცხე აქვს და ახველებს. სავარაუდოდ ხვალ გაიკეთებს PCR-ის, ნახოთ თვითონ ექიმები მისცემენ რეკომენდაციას რა და როგორ. და ასე და რახამც თქო, რომ ხვალ არ მიდია, მოდი ხვალ დილაზე ამეცადინებ, სანამ მასწავლებელი სხვა დავალებებს დანიშნავს ჯგუფში და ხვალისები დაუგროდება ხვალდილთ. ვამეცადინებ ნინოს. ისინი მოჩნენ უკვე მეცადინეობას. იოანე ნერვიულობდა რომ ხვალე დამსწრე უნდა ყავდესო და ისტორიაშიო რაღაცა უნდა გაეკეთებინათ და დიდი დუდუნებით ემზადებოდა, მაგრამ ჩავარდა კოზინაცარში. მაგრამ არა უშო რომ თავარია იყვნენ სახში. თუმცა შეიძლება არც არაფერი არ არის. რა უბრალოდ თავს ვიკავებთ რომ მაინც არიყოს არაფერი და ამდენ ბავშვებთან აქ ურთიერთობა სათითაოდ და ჯობია იყვნენ სახში. რაც შემეხება მე. სიტყვა ვერ მოიძებნება, ეხა მე რო შემეფერებოდეს იმისთანა ზუნკლიან, წუნკლიან, მუნკლიან, ჭუნკლიან ნი ადამიანი ვზივარ ეხლა. ჩემ თავს უნდა უშველო ეხლა და პირდაპირ შევარდე აბანოში. მგონი რა თან დამიცა. არა. ამ შოღამისეს ვინ იქნება? ხო. ძაღლი რო აყერდება ხომ მგონია რომ ვიღაცა იძახის და თითაც ვიძახენ ხოლმე რა, ძაღლი როცა იყეფება და ეხლეთობა ვინმე გაიარა. ხო და ასე, ეხლა რა მინდოდა კიდევ ეთქვა. ხო, ბარბარე მითხა მოდიო თავის დაბანაში მომეხმარეო და ვაიმე მე უთხარი. ხვალე, ყველაფერი ხვალ გადავდი, დაბანა, ჭამა, სმა, ყველაფერი ხვალი. ერთადერთი ხლა აშკარად წყალი მწყურია ძალიან. ეგ ისტორიას არ ახსოვს რომ მე წყალი მომწყურდეს. ისე გადის დღეები, რომ თუ ოფიციალურად მე თვითონ არ მთქვი რომ აი წყალი საჭიროა და უნდა მივიღო. წყალი არ მომწყდება. აი, რა ვიცი, რა უნდა მოხდეს, რომ მე წყალი მომინდეს, მართლაო. და ვიცი, რომ ცუდი ჩვევა და მაგიტო ხშირად ჩემით სვავ.
რო არ მინდა და აი დავინახო წელს მოდი დავლიო. და ეხლა მინდა ძალიან წყალი. მოდი თან დავისხოთ, რომ შეიძლება ენა გადმომواردეს და გავშიკო ფეხები. ცოტა ძი გულიანი მას ჭიქაში ახს. თან ისე რომ დავლაღადავ წუწო თორე. თავალაგე და ჩემ თავს მოუკლა. ახალაშა ცდილობს რომ იყოს ცოტა დისტანციურად, მაგრამ თოცა ერთად ვარ და ყველაფერი ერთად გვაქვს. მაშინ უნდა დავლა ჩავკეტო და ყველა დავდო. მაგრამ რა აზრი აქვს თუ რაღაც არის? უფ. ეტყვი ახონე წყლის ძალა მოგცეთო. ეს ჩიკა ბევრს მოეწონა. ძველებული როა. ბერმა თქვა რომ ბავშვობაშიო კონდაო და ასე თქვა მელანქოლია აქვს ამ ჭიქს. მეც მეყვარს დიდი ჭიქა, მაგრამ ახლა ამაც დიდი მაქვს. ვაიმე. ესეც. ხოლმე მგონი ძირთა საქმე, არაფერი ისეთი არ მექნება. და იქნებდა გავაკეთოთ ისა. რამე სუვენირი. თქვენთან ერთად რა თქმა უნდა. ამ პურებს ჩავაწყობ ღამე გადგრილება ხა ჯერ. ეს არათ ცივდება. კაფკაფია. ძალიან ბავშვებს გაუჭერი და შუაში კარაქს უდებ ხოლმე და ალბათ 1-2 დღე აღარ მოშივდებათ იმდენი ჯამის. აი ასე. ასეთი იყო ჩემი დღე საღამო. შუა დღიდან დაწყებული პურის ცხობა. ეტყობა გაზი იყო დაბალი. თან პლუს მე ზემოდან საჭმელსაც ვაკეთებდი და პლუს გამათბობელი იყო ჩართული, მაგრამ ზოგადად ეტყობა დაბალიც იყო. გაზი რო ძალიან დიდი ხანი მომუნდი პურის ცხობას, აი რასაც ქვია ფესვები გავიდგი კუხნაში. აი ეს გავჯირჯოვდი და გავიდგი ვერ გაველი და წეღანაველი ბავშვები ვნახე როგორ დაზრდილ ხართ მეთქი ერთი ეგუთხარი. იმდენი ხანი მაგ ბავშვები არ ამყავდა დღეს და დასა. ეგ სიტყვები გადავეცი. ხოდა ყიდვა ხო ჯობიაო, რომ ესე რომ წვალობ, მაგრამ ხო მართლა საწვალებელია და ბევრჯერ დამზარებია მომზერა და შედი არ იყოს გვიყიდია. ყიდულობთ ხოლმე მაგათად ქვილო გათავდება სანამ ამ ფასთა კლებით იქნება ხოლმე და ან მოახერხებთ ხოლმე მოტანას იმ პერიოდში ყიდულობთ ხოლმე პურს. ან თქვათ მაკლია ხოლმე პური, ან ერთი პურია და უკვე ხო ვიცი გათვლილი მაქვს როდის უნდა გავაკეთო, მოვზილო და აი მოვლე ხოლმე სტუმრები. იმ შემთხვევაში წყიდულობთ რა თქმა უნდა. მაგრამ როცა ეს სახში ვართ ხოლმე და რაღაცა ჩვენთვის წყალად შვიდათ, მირჩენია ხოლმე რომ გამოვაც ხო იმიტომ რომ ჯერ აი ეს ბუხანკაპურები რისთვისაც ძაღლს რო ვიმოშვები, ეგ ძალიან გვიყვარს ჩვენს ბავშვებსაც, მაგრამ ეგ კარგია იმ წუთას დღე. მერე უკვე ფუჭდება. იფხნება, ძალიან მშრალია, ნინოს უჭირს ხოლმე მაგის ჩაყლაპო. იგივეა კიდე თონი შოთის პური რო იყიდება. იმ წუთას არის კარგი, როგორც კი ცივდება და სადღაც ისე გადის, უკვე აი ძალიან რეზინივით ხდება და კუჭაზე წაწვებათ ხოლმე რა თქმა უნდა და აი იმას რო შეუძლია ივანის მაგალითად ნახევარი პური ჭამოს ერთ ჭამაზე, ამას აი ძალიან პატარა სამკუთხედის პურს რო შეჭამს უკვე ნაკრდება. ძალიან დიდი შეღავათი აქვს ამ პურს ჩვენთვის. საწვალებელი არის უბრალოდ რომ უნდა და აი უფრო გამომნახო ხოლმე ისეთ საქმეს, რომ თან რო ვიჭდე, თან ვაკეთო, თან შევხედო ხოლმე ისე რომ დროს არ ვკარგავ. მაგ შემთხვევაში, მაგრამ დღეს ძალიან გაიწელა მართლა. რამდენი წყალი დავლი ეტყობა დავშრი. ხო და ესე. ეხლა წავალ. პირდაპირ. აბანოში მერიავალ მაღლა და არ გავტოკდები. ბიუსტივით დავჯდები ტახტზე და ცოტა ხანი აი ნინო მელოდება ხოლმე საღამოები თავიდე და თმები გამიკეთოს ხოლმე რა და ისე მსიამოვნებს ხოლმე, ისე ჯერას მიკეთ ხო ნახევარი თმა აღარ მაქვს ხოლმე ზედა და ისე მსიამოვნებს ხოლმე, ისე მსიამოვნებს რომ ხან აი აი ესე ვაშვები ხოლმე ჩამომواردება ხოლმე თავი. ამის ჩაბეძინოს ხოლმე.
მაგრამ ხან ისე გამიჭერს ხოლმე ამის თავის ქალამხადოს ხოლმე და დამეკიდლება ხო. და ხა მელოდება რომ ავიდე რომ თმა გამიკეთოს და ამიტომ ჯერ მიდი შევალო და რომ იმიტომ რომ ხა მე თუ დავჯექი სულ ბუზი დამეხვეს მაინც აბანოში ვეღარ შევალ. ასე არ მეშინია ვირუსის ოღონდ მართლა საერთ აი შაშან თუ დაპანიკებულები ვიყავით რახან პირველი რო იყო და ახალი შემოსული რო იყო და სოფელში რო პირველს დაუდასტურდა და ვაი უი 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 თითქოს მხნეთ ვართ საერთოდ არც ფიქრობ მაგაზე კორონა მოგვერევა კაცო თუ არა და შეუშვებ თავის გამოგდილ არაყში მარანში და იმკურნალოს ნიორს მივაწვდი არაყი და ვიდო იქა კიდე რა ვიცი რა შეიძლება აი ეს ძალიან ბევრმა თხოვა რომ ეს ის მაქსიმუმ სამი ვიდეომდე მაინც ავიდე დავდო რომ უნდა თუ რაღაცნაირად ერთობია მე მიხარია ის რომ ჩემი თქვენთან საუბარი არ გგრუზავთ და არ გაღიზიანებთ და ძალიან მიხარია ეგ რომ ძალიან ბევრი წერს რომ როდის დაიდება დადე და მიხარია რომ ასე მელოდებით და ასევე თქვენ არიცით მე როგორ გელოდებით ხოლმე კომენტარებში რომ ვიგებთ თქვენს ემოციებს და მადლობა რა ვიცი 100,000 მადლობა ყველას და უფრო მეტი ძალიან მიყვარხართ მართლა ოღონდ ძალიან პოზიტიურები ხართ და ადამიანს მატებთ იმის ძალას, რომ კიდევ და კიდევ გააგრძელოს და მადლობა თქვენ ამისთვის და მე კიდე ჩემი მხრიდან ვეცდები, რომ ასე გაგართოთ ხოლმე ჩემი ტლიკინით. ახლა დაგემშვიდობებით. დღეს ლაივის შანსი არ არის. ჯერ იმიტომ, რომ კომპიუტერი წაბართვალა, შევიდა ოთახში და განმარტოვდა. ჩაიკეტა ოთახში. და კომპიუტერი არ მექნება. რაღაცებს აკეთებს, რომ სავარაუდოდ არ ისი დისტანციურად გადავა ეგ და ბავშვებს ხო არ გაუცდენს და რაღაცა უნდა გააკეთოს და ამიტომ არ ვიცი ლაივის არ შეიძლება დღეს ნახდეთ არ. აი მე დახატვას ვამბობდი, თორე ისე არ ვიცი. თუ არ ამომქრალინოს დაძინების დროს ეგრეთ ცოტა ხანის გეჭორაოთ კიდეც. აღარ შეგაწყენ თავს ჩემო კარგებო. ხვალამდე დაგემშვიდობებით. სხვადასხვა სიახლეებით.